რეჟისორ ქეთი დოლიძეს ბანკ ქართუში ანგარიში დაუყადაღეს მის პირად ანგარიშს გუშინ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე დაედო ყადაღა. რეჟისორი ამბობს, რომ მისი ანგარიშის დაყადაღება 5 წლის წინანდელი საქმის გამო მოხდა. მისი თქმით, მაშინ მათ ოჯახს ძალიან უჭირდა, რის გამოც ორ ქალბატონისგან სესხი აიღო, შემდეგ თანხა სრულად დააბრუნა, თუმცა ერთ-ერთმა მათგანმა იჩივლა და ამტკიცებს, რომ სესხი არ დაუფარავს. საქმეში დღეს გადახდილი თვითრებიც არის გარდა ერთისა, რომელიც ამ ხნის განმავლობაში შესაძლოა დაიტარდა. სწორედ ამ ერთი ქვეთრის გამო საქალაქო სასამართლო მას 5000 ლარის გადახდა დააკისრა. ქეთი დოლიძე თანხის გადახდას არ აპირებს და ამბობს, რომ დაყადაღების მომენტში ანგარიშზე ერთი თეთრიც არიდო.